BMG. Საქმეს რომელსაც ილია ჯავჯავაძე როგორც თავად ამბობდა ყველაფერი შესწირა ამ საკითხზე უნდა გადავიდეთ ეს იყო ბანკის საქმე თბილისის სათავადაზნაურო საადგილმომულო ბანკი რომელიც 1874 წელს სწორედ მისი თაოსნობით დაარსდა შენობა რომელშიც ბანკი მდებარეობდა ამჟამად საქართველოს პარლამენტის ბიბლიოთეკის პირველ კორპუსშია მოთავსებული ამ ადგილიდან ბანკის შესახებ ნაცნობ თუ უცნობ ფაქტებზე ახლა ემილ ავდალიანი მოგვიყვება დღევანდელ ვიდეობლოგში დილამშვიდობის დღეს ვისაუბრებთ პირველ ქართულ ეროვნულ ბანკზე რომლის დამარცხებლებიც იყვნენ დიმიტრი ტიფიანი და ილია ჭავჭავაძე მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში საქართველოში ფართოდ ვითარდებოდა კომერციული ურთიერთობები, რომელსაც ჩვენ პარტივი ენით ვეძახით კაპიტალისტურ ურთიერთობებს. ამავე პერიოდში იქნებოდა ძალიან ბევრი საკრედიტო ორგანიზაცია, რომელიც ძირითადად გავრცელებული იყო დასავლეთ საქართველოში. მრავლად იყო ესეთ დაწესებულებები აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ კი თბილისში. ამ საკრედიტო ორგანიზაციების შექმნას ხელს უწყობდა ის კომერცია, რომელიც ვითარდებოდა იმ დროს საქართველოში. შესაბამისად, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში საქართველოში იქნებოდა უკვე ბევრი ბანკი, რომელიც საკმაოდ დიდ სესხებს იძლეოდა იმდროინდელი ქართველი მეწარმეებისათვის. ასე 1866 წელს სანქტ-პეტერბურგში მდებარე იმპერიული ბანკის ფილიალი შეიქმნა ქალაქ თბილისში. მომდევნო ბანკი დაარსდა 1871 წელს და ის უკვე ქართველების მიერ იყო დაარსებული. დამარცხებულთა შორის იყვნენ ესეთი ადამიანები, როგორც იყვნენ დავითაშვილი, ზუბალაშვილები და ბევრი სხვა. 1874-15 წლებში თბილისსა და ქუთაისში შეიქმნა საადგილმამულო ბანკი. ამ ბანკის იდეის ფუძემდებელი იყო დიმიტრი ყიფიანი. თუმცა ილია ჭავჭავაძის დახმარების გარეშე ამ ბანკის შექმნა ალბათ შეუძლებელი იქნებოდა. შენობა, სადაც ბანკი მდებარეობდა, თანამედროვე გუდიაშვილის ქუჩაზე მდებარეობს, სადაც დღეს საჯარო ბიბლიოთეკა განთავსებული. თავდაპირველად ბანკის მიზანს წარმოადგენდა სასოფლო სამეურნეო კრედიტის გაცემა. თუმცა მომდევნო წლებში მოხდა ჩვეულებრივი პატარა, როგორც გრძელვადიანი, ასევე მოკლევადიანი სესხების გაცემა. მაგალითად, 1900 წლისათვის ბანკმა გასცა 45 მილიონი გრძელვადიანი და 5 მილიონი მოკლევადიანი სახის სესხე. ბანკის შექმნა საკმაოდ რთული საქმე იყო და მართლაც ჩვენ ვიცით იმდროინდელი მონაცემებიდან, რომ ილია ჭავჭავაძე ბევრი წლის განმავლობაში დადიოდა იმპერიის დედაქალაქში სანქტ-პეტერბურგში, იმისათვის რომ მისთვის მიეცათ ნება და ნდობა, რომ შეექმნა ახალი ბანკი იმპერიის ერთ-ერთ პროვინციაში, რომელიც იმ დროს იყო საქართველო. საინტერესოა ასევე ისიც, რომ ილია ჭავჭავაძე დადიოდა ბევრ ადგილობრივ ადამიანთან და სთხოვდა მათ დახმარებას მინიმალური შესაწირის სანაცვლოდ შეექმნათ აი ესეთი დაწესებულება, რომელიც გამოისყიდებდა იმ მიწებს, რომელიც სამწუხაროდ იმ დროისათვის იყო უცხოელების ხელში. ბანკმა შეწყვიტა თავის საქმიანობა მე-20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც რეალურად მისი მიზანი უკვე შესრულებული იყო. მიწების უმეტესობა გამოისყიდა და ამავდროულად ის პატარა საზოგადოებები, რომელსაც ეს ბანკი აფინანსებდა, მაგალითად წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება და ასე შემდეგ, ამ ბანკის მეშვეობით გავრცელდნენ, გამვითარდნენ და ხელი შეუწყვეს ქვეყანაში საზოგადოებრივი აზრის გამვითარებას.